Телекомпания Рустави Орис генералური директорის ინფორმაციით მის და საინფორმაციო სამსახურის უფროს ნინო შუბლაძის საბუშაო კაბინეტში ფარული აუდიო და ვიდეო ჩანაწერებია გაკეთებული. ამის შესახებ ნიკა გვარამიამ საგანგებო პრესკონფერენციაზე განაცხადა. მისი თქმით, შუბლაძის შემთხვევაში ადგილი აქვს როგორც საქმიან, ისე პირადი ხასიათის ფარულ მიყურადებას. რუსტავი ორის მიერ გავრცელებულ ინფორმაციასთან დაკავშირებით ბრიფინგი გამართა მთავარ პროკურატურამაც, რომელსაც ჩვენი ჟურნალისტი ნატა ქაჯაია დაესწრო. ნატა, გისმენთ. მთავარმა პროკურატურამ საქმის გამოძიება 158 მუხლით დაიწყო. პროკურორ კოკა კაციტაძის ინფორმაციით უკვე შექმნილია საგამოძიებო ჯგუფი, რომელიც ადგილზე იმყოფება ტელეკომპანიაში, რათა დაკითხოს თანამშრომლები, ნახოს ფარული ჩანაწერის სრული ვერსია და ისინი მოუწოდებენ რუსთავი ორის თანამშრომლებს, რომ ითანამშრომლოს გამოძიებასთან. პროკურატურის ცნობით მოხდება იმ აპარატურის ამოღებაც, რომლითაც იწერებოდა ფარული ჩანაწერები. დღეს ტელეკომპანია რუსთავი ორის მიერ გაკეთებული განცხადების საფუძველზე საქართველოს მთავარმა პროკურატურამ დაიწყო გამოძიება საქართველოს სისხლისამართლის კოდექსის 158 მუხლით კერძო საუბრების, კერძო კომუნიკაციის საიდუმლოების დარღვევის ფაქტზე. საქართველოს მთავარ პროკურატურაში უკვე შექმნილია საგამოძიებო ჯგუფი, რომელიც ჩაატარებს ყველა საგამოძიებო მოქმედებას და ყველა ღონისძიებას, რათა საქმეზე დადგინდეს ობიექტური ჭეშმარიტება. ამავდროულად ჩვენ მივმართავთ რუსთავი ორის თანამშრომლებს, რომ მათ აქტიურად ითანამშრომლონ საგამოძიებო სამსახურთან, რათა უმოკლეს დროში მოხდეს გავრცელებული ვიდეო ჩანაწერების წარმომავლობის და ამ შესაძლო დანაშაულში ამ ფაქტში მონაწილე ყველა პირის გამოვლენა და დადგენა. ტელეკომპანია რუსთავი ორის ხელმძღვანელობამ საგანგებო პრესკონფერენცია დღეს ზუსტად 11 საათზე გამართა, სადაც მედიის წარმომადგენლებს აჩვენეს ის ვიდეო ჩანაწერები, რომელიც ნიკა გვარამიას სამუშაო კაბინეტში და საინფორმაციო სამსახურის უფროსის ნინო შუბლაძის სამუშაო ოთახშია გადაღებული. გვარამიას კაბინეტში ჩანაწერი არის დაახლოებით 15 წუთიანი და ის ასახავს სამსახურეობრივ მოლაპარაკებებს, ხოლო მეორე ფაილი უშუალოდ ნინო შუბლაძის კაბინეტში ჩაწერილი დაახლოებით 1 საათი ანია. როგორც გვარამიამ დღევანდელ პრესკონფერენციაზე ჩვენ გვითხრა, ეს ჩანაწერი შეიცავდა პირადი სახის სატელეფონო საუბრებს და სწორედ აქედან გამომდინარე არ გახდა ეს საჯარო საზოგადოებისთვის. ნიკა გვარამია, არხის გენერალური დირექტორი, მოუწოდებს სამართალდამცველებს, რომ დროულად გამოიძიონ ეს ფაქტი და ამ კადრების გავრცელებაზე პასუხისმგებლობას სამართალდამცველ ორგანოებს აკისრებს. რამდენიმე დღის წინ შინაგან საქმეთა სამინისტროდან გამოჟონა ინფორმაციამ და ჩვენ მოგვაწოდეს ვიდეო მასალა, სადაც თვალნათლივ ჩანს და კარგად ისმის, თუ როგორ მიმდინარეობს ჩემი და ჩემი პირველი მოადგილის და იმავდროულად საინფორმაციო სამსახურის უფროსის, ქალბატონი ნინო შუბლაძის ფარული ჩაწერა. მოუწოდებს საქართველოს ხელისუფლებას: პირველი, შეწყდეს ჩვენი მედიის უკანონო თვალთვალი და ფარული მიყურადება; მეორე, დაუყოვნებლივ დაიწყოს გამოძიება და უმკაცრესად დაისაჯონ უშუალო დამნაშავეები და ასევე ყველა ის თანამდებობის პირი, რომელსაც მიღებული აქვს უკანონო გადაწყვეტილება ან გაცემული აქვს უკანონო დავალება, ან რომლისთვისაც ცნობილი იყო უკანონო ქმედებების განხორციელების თაობაზე და არ მიიღო აუცილებელი ზომები მათ აღმოსაფხვრელად. არ არის საქმე მხოლოდ რუსთავი ორში, ეს არ არის მხოლოდ რუსთავი ორში. ჩვენ მხოლოდ ერთიანი ძალისხმევით შევძლებთ, რომ რაღაც სასურველ შედეგს მივახციოთ, მხოლოდ იმისთვის, რომ ხვალანზე და მომავალში სხვა მედია საშუალებები არ აღმოჩნდნენ ზუსტად ანალოგიური პრობლემის წინაშე. დიდი იმედი გვაქვს, რომ შესაბამისი ორგანოები დროულად დაინტერესდებიან ამ ფაქტით და მოხდება საკმაოდ მოკლე დროში ამ ყველაფრის გამოძიება და იმ კითხვებზე პასუხის გაცემა, რომელიც ბუნებრივია. აქ მდგომ მე ყველა ჟურნალისტის და ჩემი კოლეგების სახელით ვლაპარაკობ, აქ მდგომი ადამიანების კითხვებს გაცემა პასუხი. კონფერენციის დაწყებამდე რუსთავი ორის ხელმძღვანელობა შეხვდა არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს, მედია ექსპერტებს და საერთაშორისო ორგანიზაციებს. ამ შეხვედრაზე მიაწოდეს დეტალური ინფორმაცია, თუ რას შეიცავდა ეს ვიდეო ჩანაწერები, რომელიც ტელეკომპანიის შენობაში იქნა აღმოჩენილი. შეხვედრის დასრულების შემდეგ სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებმა ჩვენთან საუბარში განაცხადეს, რომ ეს ფაქტები ადასტურებს იმას, რომ საქართველოს პარლამენტმა უნდა მიიღოს კანონი, რომელიც ქვეყანაში აკრძალავს ფარულ მიყურადებას.
დიდი ალბათობით ადასტურებს იმას, რასაც ჩვენ ვამტკიცებით უკანასკნელი პერიოდის განმავლობაში, რომ ეს მავნე პრაქტიკა, რაც არსებობდა წლების განმავლობაში, კიდევ ვრცელდება, იმიტომ რომ ამ მიმართულებით არ შეცვლილა არც პრაქტიკა, არც კანონმდებლობა. იმედია, რომ ხელისუფლება ახლა უფრო მეტი სერიოზულობით მოეკიდება იმ განცხადებებს, რასაც ჩვენ ვაკეთებდით და უფრო დაჩქარებული წესით მოხდება განხილვა იმ კანონპროექტის, რაც არსებობს პარლამენტში და რაც ითვალისწინებს სწორედ უკანონოდ მოპოვებული მასალის, ასე ვთქვათ, განადგურების წესს. ზოგადად ადამიანის უფლებების, ფუნდამენტური უფლებების დარღვევა ის, რომ ქვეყანაში მიდის ფარული თვალთვალი მოსმენები. ფაქტია, რომ მასალები, რაც არის ასახული ამ ვიდეო გოლებში, არის არაწინა ხელისუფლების დროს ჩაწერილი, ეს არის ჩაწერილი უკვე მოქმედი ხელისუფლების დროს, იმიტომ რომ ის ფაქტობრივი მასალა, რაზეც მიდის საუბარი, 2013 წელს ხდებოდა. ამიტომ არის დღეს, აი ახლა პირველი რიგის ამოცანა არის, რომ დროულად უნდა აღიძრას სისხლის სამართლის საქმე და დაიწყოს გამოძიება. ორში აღმოჩენილ ფარულ ჩანაწერებთან დაკავშირებით განცხადებები გააკეთეს დღეს მართველი პარტიის წარმომადგენლებმა. ისინი ფიქრობენ, რომ არ იყო საჭირო ასეთი აჟიოტაჟის გამოწვევა, რადგან ხელისუფლება ისედაც გამოიძიებდა ამ შემთხვევას. ნაციონალური მოძრაობა კი ეჭვობს, რომ მართველ პარტიას სურს დამოუკიდებელ ტელეკომპანიაზე კონტროლი განახორციელოს. რაღაც აჟიოტაჟი და ბრიფინგები არ იყოს, მაინც ჩატარდება გამოძიება. ნებისმიერ შემთხვევაში ხელისუფლება ვალდებულია დაიცვას ნებისმიერი პირის, ასე ვთქვათ, პირადი სივრცის ხელშეუხებლობა, მათ შორის საუბარია მედიის დამოუკიდებლობაზე. ამიტომ ეს საქმე უნდა იყოს გამოძიებული, რა თქმა უნდა. საინტერესოა, როგორ გაჩნდა, ვინ დაამონტაჟა. ძალიან სხვადასხვა ვერსია შეიძლება იყოს გაჩნდეს, ამიტომ გამოძიება უნდა ჩატარდეს, მაგრამ ახლა განსაკუთრებული აჟიოტაჟი სამწუხაროა იმ ტელევიზიისგან, რომელიც ნამდვილად არაფერს არ ამბობდა, როდესაც ათასობით ადამიანს უსმენდა სწორედ ის შსს. არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, სად მოხდა ეს, ვინ გააკეთა ეს ჩანაწერი, ახლა რომ სამთავრობო გუნდის წარმომადგენელი ვარ და ასე შემდეგ. ფარული მიყურადება და თვალთვალი არის ძალიან მახინჯი ფორმა, დასჯადი ქმედება. ნორმალურ სახელმწიფოში ეს არ უნდა ხდებოდეს, არის დანაშაული და მეც ვუერთდები საზოგადოების ყველა იმ წევრის პოზიციას, რომ უნდა მოხდეს ამის სრულფასოვანი გამოძიება. ფიქრობ, არის ძალიან ძიმე ფაქტი, პრაქტიკულად ძალიან დიდი სკანდალი და ჩემი აზრით ხელისუფლებამ ძალიან სწრაფად უნდა გაცეს ყველაფერს პასუხი, რა არის, რა მოვლენასთან გვაქვს საქმე და ვინ აკეთებს ამას და რა მიზნით აკეთებს. სხვა შემთხვევაში მე ფიქრობ, რომ ძალიან ცუდი შედეგი ექნება ყველაფერს ამას ქვეყნის შიგნითაც და გარეთაც. მინდა პირველში აღშფოთება გამოხატო. მიმაჩნია, რომ ეს არის ის ფაქტი, რომ ვიღაცა სურს დაამყაროს კონტროლი მასმედიაზე. ამ საკითხთან დაკავშირებით ხელისუფლებამ კისერად უნდა დაიწყოს გამოძიება და არ უნდა დატოვოს არანაირი ეჭვი საკითხთან დაკავშირებით და ვფიქრობ, რომ მეტი გამჭვირვალობისთვის აუცილებელი იქნება საერთაშორისო ექსპერტების ჩათვლა, რათა საერთაშორისო ექსპერტებთან ერთად მოხდეს აღნიშნული გამოძიების ჩატარება. ჩანაწერებს ჯერჯერობით არ იცნობს სახალხო დამცველი, თუმცა უჩანანუაშვილი ამტკიცებს, რომ ის გაეცნობა საქმის მასალებს და ჩაერთვება გამოძიების პროცესში. ომბუდსმენმა დღეს გაამახვილა ყურადღება იმაზეც, რომ ქვეყანაში დაუშვებელია, რომ ხდებოდეს ფარული მოსმენები და ფარული ვიდეო ჩანაწერების გაკეთება. უკანონო მიყურადება არის უკანონო, მაგრამ როდესაც საუბარი არის მედია საშუალების საქმიანობაზე, ეს განსაკუთრებით სენსიტიურია და ამხრივ აუცილებელი არის დაუყოვნებლივ ეფექტური გამოძიების დაწყება და ყველა იმ კითხვაზე პასუხის გაცემა, რაც შესაძლოა წარმოიშვა სამსახურთან დაკავშირებით. ჩვენ დავიტერესდებით ამ საკითხით, უბრალოდ ეს ინფორმაცია მხოლოდ ახლა ვრცელდება, ჩვენცაც მხოლოდ რამდენიმე წუთის წინ გახდა ცნობილი დეტალები, რა თქმა უნდა, ალბათ უახლოეს ხანებში გახდება ცნობილი. ჩვენ ასევე ჩავერთვებით, რომ გქონდეს დეტალური ინფორმაცია ამ საკითხის გამოძიებასთან დაკავშირებით. ორის გენერალური დირექტორის ინფორმაციით, ვიდეო ჩანაწერები გაკეთებულია 2013 წლის 15 ივნის და ასახავს იმ პერიოდს, როდესაც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში რექტორის არჩევნები მიმდინარეობდა. მადლობა ნატა.